ჩვენ მადლობას ვუხდით ნინა ხატისკაც გაწეული საქმიანობისათვის და წარმატებას უსურვებთ მას მომავალ პროფესიულ საქმიანობაში. ასე დაემშვიდობა საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს ნინა ხატისკაც. რატომ გაუშვეს ორგანიზაციიდან თანამშრომელი, რომელსაც ცოტა ხნის წინ კარგი მუშაობისთვის ანაზღაურება გაუზარდეს. ნინა ხატისკაცი პასუხობს დღეს მთავარ კითხვას. თუმცა მანამდე საპარლამენტო არჩევნების თარიღად დღეს 1 ოქტომბერი გამოცხადდა. დავით უსუფაშვილი გადაცემაში მთავარი კითხვა. დავით უსუფაშვილი პასუხობს მთავარ კითხვას საღამოშთუბისებადნ დავით. პირველად ხართ ჩვენი სტუმარი. ახალ სტუდიაში. დაინიშნა დღეს არჩევნების თარიღი 1 ოქტომბერი. რამდენ მოსალოდნელი იყო კოალიციისთვის რომ სწორედ ოქტომბრის დასაწყისში და თანაც მაინც და მაინც პირველ რიცხვში და სხვა შორის ახლა გავრცელდა სოციალური ქსელებით რომ ბიძინობა დღესასწაულია ამ დღეს. მაინც და მაინც ამ დღეს დანიშნავდა ხელისუფლება არჩევნებს. ბიძინა ჩოლოყაშვილის მოხსენიების დღეა. ეს ყველაფერი ნიშნავს პირველ რიგში იმას, რომ გამარჯვებამ და დარჩა სულ 2 თვე. 1 ოქტომბერს ასრულდება ქართული ოცნება და საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებს ის ძალა, რომელსაც ამ შემთხვევაში მე წარმოვადგენ და რომელსაც უკვე 100,000-ობით ქართულმა გამოუცხადა თავისი ღია მხარდაჭერა. ის თუ მოულოდნელი იყო თუ არა 1 ოქტომბერი, მინდა გითხრათ პირდაპირ ეს არის არანაირად მოულოდნელი. ჩვენ ველოდით სწორედ ამგვარ გადაწყვეტილებას. შესაბამისად, ახლა უკვე შემიძლია გარკვეული საიდუმლოც გაგიმხილოთ, რომ ჩვენ შიდა მოხმარებისთვის უკვე დიდი ხანია შექმნილი ქონდა სამუშაო გრაფიკი, რომელიც აწყობილი იყო სწორედ 1 ოქტომბერს არჩევნების თარიღს. თქვენ ქონდათ ინფორმაცია ამის შესახებ, თუ ეს უბრალოდ დამთხოვაა? არა, ინფორმაცია არ ქონდა, მაგრამ ქონდა ძალიან მარტივი ანალიზი. იმისა რომ ყოველი დღე ხელისუფლებისთვის არის უმძიმესი, ამას ადასტურებს უკვე ყველაფერი, ყველა კვლევა, ყველა არის შესაძლო პარამეტრი, ამიტომ ხელისუფლებისთვის ყოველი მომდევნო დღე ამას არადასტურებს, ბატონო, ოფიციალურად ქვეყნდება ამას არადასტურებს. ყოველი არის ოფიციალური კვლევა პირობითი ცნება. ნუ ინდია და ირაის გულის ხო ამ შემთხვევაში რომ წელდება. ყველა კვლევა ადასტურებს ერთ და იგივე რამეს, დინამიკას, რომ რაც რომ გადის, ხელისუფლება კარგავს ამორჩევას. ამ კვლევითაც, იმ კვლევითაც, ასეთი მეთოდითაც, ისეთი მეთოდითაც გაზომის შემთხვევაში, ხოლო ქართული ოცნება იკრებს მეტ და მეტ მხარდამჭერს. ამიტომ ეს ერთი მთავარი არგუმენტი იყო, რაც ჩვენ გვაფიქრებინებდა, რომ ხელისუფლება შეეცდებოდა რაც შეიძლება ადრე დაენიშნა არჩევნების დღე, იმიტომ კიდევ მეორებ, ყოველი დღე მისთვის ნიშნავს მორიგ და მორიგ დანაკარგს. ახლა რატო 1 ოქტომბერი? იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუციაში წერია, რომ საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარდეს რომელიმე დღეს ოქტომბრის თვის განმავლობაში. ამიტომ 1 ოქტომბერი ეს იყო ყველაზე ადრე შესაძლო თარიღი. მეორე გათვლა ხელისუფლებას, რაც ასეთ შემთხვევაში აქვს, არის ზაფხულის თვეები, დასვენების თვეები, აგვისტო-სექტემბერი, რომელიც ასეთი კამპანიისთვის საკმაოდ სირთულეებს ქმნის, არა იმიტომ რომ ცხელა და ამიტომ გვეზარება მუშაობა, არამედ იმიტომ რომ მოსახლეობის სერიოზული ნაწილი გადაადგილებულია ერთი ადგილიდან მეორეზე. თუმცა თქვენ რეგიონებშიც აქტიური ხართ. ამიტომ ეს ხრიკი, ასე ვთქვათ, გაჭრიდა იმ შემთხვევაში, ჩვენ რომ ვიყოთ რომელიმე ერთ რეგიონზე კონცენტრირებული და იქ კონდეს ფარდაჭერის იმედი. მაშინ როდესაც ჩვენი საქმიანობა მთელ საქართველოსია გამფენილი, ამიტომ ამ პრობლემასაც, რა თქმა უნდა, ჩვენ მოვულით და გადავწყვეტ. ასე რომ ჩვენი გეგმები, ყველაფერი მოგესალმებით არჩევნების დანიშნვის არჩევნების დღე, ეს ძალიან ბევრ ამას ნიშნავს, იმიტომ რომ შემდგომ უკვე იწყება თულა რა უნდა გაკეთდეს 30 დღით ადრე, 50 დღით ადრე, 60 დღით ადრე და ასე შემდეგ. ამიტომ მინდა გითხრათ, რომ კოალიცია ქართული ოცნება, მისი ცენტრალური შტაბი და რაიონული შტაბები სრულ მზადყოფნაში შეხვდნენ ამ გამოცხადებას, ასე ვთქვათ. ჩვენ ყველა დეტალი სწორედ ამაზე ქონდა აწყობილი, კამპანიურიც, ორგანიზაციულიც, სამართლებრივიც, დოკუმენტურიც და ასე შემდეგ. ასე რომ ეს კიდევ მეორე ერთადერთი ალბათ ამომრჩევლისთვის იქნებოდა უკეთესი, რომ ყოფილიყო მეტი დრო სექტემბერ-ოქტომბერში კამპანიისთვის და ჩვენ სამომრჩევლოს კიდე უკეთ შეძლებოდა
გაცნობოდა ყველა პროგრამას, ყველა პროექტს, ყველა შეხედულებას, მაგრამ არის კომპენსირება. არა, ეს მე რაღაცა 1 ოქტომბერს იქნებოდა 30 ოქტომბერს. ეს ამ შემთხვევაში ჩვენთვის ქართული ოცნებისთვის, კოალიციისთვის ბევრს არაფერს ცვლიდა და არ ცვლის. მაგრამ არის გარკვეული უხერხულებები, მაგალითად ხელისუფლება უკვე თვენახევარია საერთაშორისო საზოგადოებას პირდებოდა, რომ არჩევნების დღეს გამოაცხადებდა უფრო ადრე, ვიდრე ესა კანონი დადგენილი მინიმუმი 60 დღე. თუმცა ზუსტად გამოცხადა. ისევ შევახსენებ ტელემაყურებელს, რომ კანონი ამბობს, რომ პრეზიდენტი ნიშნავს არჩევნებს არაუგვიანეს არჩევნების დღიდან 60 დღისა. ანუ მას შეეძლო 3 თვით ადრე გამოეცხადებინა ეს თარიღი. საერთაშორისო ორგანიზაციების ეს იმიტომ იყო მნიშვნელოვანი, რომ ისინი დამკვირვებლების გამოგზავნას, როდესაც გეგმავენ, რომ ეს ხალხი დაკავებულია და უნდა გარკვეული წინასწარი თარიღის დაჭერა. ანუ ფიქრობთ, რომ ხელისუფლება ცდილობს მაინც თუნდაც თარიღის დანიშნვით გარკვეული დაბრკოლებების შექმნას, რადგან გარდა დამკვირვებლებს, ალბათ დავით უბრალოდ დავსვავ შეკითხვას. მაგალითად იმოქალაქებისთვის, რომლებიც უცხოეთში ცხოვრობენ, ორშაბათი დღეა 1 ოქტომბერი, საქართველოში გამოცხადდება დასვენების დღე, გასაგებია, მაგრამ უცხოეთში მცხოვრები მოქალაქებისთვის ეს არ იქნება დასვენების დღე. როგორ ფიქრობთ, ეს ხელოვნურად არის შექმნილი ესეთი ბარიერი? ეს რადგან საკმაოდ ეჭვიან ვიპარება, რომ ეს არის ხელოვნური ბარიერები, მაგრამ აი ამ წრილვანი ბარიერების შექმნით რაიმე სერიოზული გავლენის მოხდენა ჩვენს კამპანიაზე, ან ამორჩევლის გადაწყვეტილებაზე, ან შედეგების თაობაზე, ან თუნდაც საერთაშორისო დამკვირვებლების მობილიზებაზე ხელისუფლება ვერ მოახდენს. იმიტომ რომ ამ ტიპის, არ ვიცი, ხრიკები ეს უკვე იმდენად იაფასიან საქციელად ჩანს, რომ პირიქით მათ უსუსურობაზე საუბრობს. თუმცა გეთახმებით, არის გარკვეული უხერხულობები. უხერხულობის ერთ-ერთი დემონსტრირება ისიცაა, რომ როდესაც დასვენების დღეს შეიძლება ამის გაკეთება, კი კანონი არ გძალავს, რომ იყოს სამუშაო დღეც, მაგრამ ყოველი სამუშაო დღის არასამუშაო დღე გამოცხადება ეს გარკვეულ ზარალს ნიშნავს, ხო, ეკონომიკისთვის და ქვეყნისთვის და ასე შემდეგ. ამიტომ არის, რომ უმრავლეს ქვეყნებში დასვენების დღეა საამისო. ძალიან მნიშვნელოვანია, ისევ გავიმეორებ, ქართველი ემიგრანტების პრობლემა. ქართველი ემიგრანტებისთვის რა შეიძლება გააკეთოს კოალიციამ იმისთვის, რომ ამ ადამიანებმა შეძლონ საარჩევნო ყუთებთან მისვლა? მათთან დაკავშირებით, უცხოეთში მყოფ საქართველოს მოქალაქეებთან დაკავშირებით სხვა ტიპის პრობლემებიც ბევრია. იმიტომ რომ საკონსულოები და შესაბამისი სამსახურები, რომლებსაც ევალებათ მათი აღრიცხვა, რეგისტრირება საარჩევნოდ, იმის ნაცვლად რომ მათ ეხმარებოდნენ თავიანთ საარჩევნო ხმის რეალიზებაში, პირიქით დამატებით დაბრკოლებებს ქმნიან, ეს ვიცით, იმიტომ რომ ხელისუფლებაც ხედავს და მოსახლეობაც ხედავს, რომ ამ შემთხვევაში კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები მსოფლიოს სხვადასხვა დედაქალაქებში ძალიან ღიად და აქტიურად გამოხატავენ თავიანთ მხარდაჭერას, ისინი ითხოვენ თავიანთი უფლების რეალიზებას, აპირებენ ხმის მიცემას. ასე რომ ჩვენ მოახერხებთ მათთან სათანადო კონსულტაციების გაწევას, იმიტომ რომ არის საათები, ვინაიდან 2 თვეა მანამდე დარჩენილი, ჩვენ ყველას მიმართავთ, ვისაც თავისი უფლების რეალიზება სურს, რომ თადარიგი დაიჭირონ და დარწმუნებული ვართ, რომ ამის საშუალებას მათ მიცემენ მათი დამსაქმებლები, თუმცა ყველამ შეიძლება ვერ მოახერხოს. ეს არის დამატებითი პრობლემა, მაგრამ გადალახვადი პრობლემა. კიდევ ერთი და ამ ხრიკით კიდევ მეორებ ბევრს ვერაფერს დავაკლებს. კიდევ ერთი პრობლემა ხშირად მისვავენ, მე პირადად შეკითხავს ამის შესახებ. ძალიან ბევრი მოქალაქე რეგიონებიდან ჩამოსული მუშაობს თბილისში, თუმცა ისინი არიან ჩაწერილი რეგიონებში. თუ ფიქრობთ იმაზე, როგორ უნდა მოახერხონ ამ ადამიანებმა ჩასვლა საცხოვრებელ ადგილას და ხმის მიცემა, რადგან ყველასათვის ცნობილია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ბერკეტი იმის, რომ არჩევნები არ გაყალბდეს, ეს არის ადამიანების რაოდენობა. საკმაოდ ბევრია ასეთი ადამიანების რიცხვი, ბატონო დავით. ძალიან ბევრია. ასობით ათასი ჩვენი თანამოქალაქე დღევანდელი მდგომარეობით ცხოვრობს სხვაგან და რეგისტრირებულია სხვა ადგილზე. ეს ჩვეულებრივი საყოფაცხოვრებო მოვლენაა, ამას ერთი მხრივ წინ ვერაფერი აღუდგება, მაგრამ ჩვენ მივმართავთ ჩვენს მომხრეებს, რომ დაიჭირონ თადარიგი ამასთან დაკავშირებითაც. ის რომ ქართული ოცნების წარმატებაში უკვე მოწინააღმდეგესაც აღარეპარება ეჭვიდა, სწორედ ამიტომ მივმართავს ასეთ ამბებს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ უნდა გავფრთხილდეთ ყოველ ხმას.
ყოველი ხმა იქნება გადამწყვეტი. Და მე განსაკუთრებით ხაზი მინდა გაუსვა მაჟორიტარული არჩევნების ნაწილში, სადაც საარჩევნო კანონმდებლობა, რა თქმა უნდა, ხელისუფლების ინტერესებს ემსახურება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ შევახსენებ ყველას, რომ კანონი არ ითვალისწინებს 50%-იან ბარიერს, ანუ პირველ ადგილზე გასული კანდიდატი ხდება არჩეული კონკრეტული ოლქიდან. ხელისუფლება რა თქმა უნდა შეეცდება, რომ ქართული ოცნების კანდიდატებს ჩაუყენოს, ასე ვთქვათ, და დაუყენოს სხვადასხვა პარტიებიდან დასახელებული კანდიდატები თუ დამოუკიდებელი კანდიდატები, რომლებიც ცოტ-ცოტას, მაგრამ ყველა რაღაცას წაიღებს, ხო? ამიტომ ამ შემთხვევაში მაჟორიტარული არჩევნებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ამ მოქცეულმა თავის ოლქში მიცეს ხმა. ამიტომ ჩვენ ყველასთან გვექნება ეს რეკომენდაცია, დაიჭირონ თადარიგი. თადარიგის დაჭერა გასაგებია გარკვეულ დისკომფორტთანაა დაკავშირებული, გარკვეულ ხარჯებთანაცაა დაკავშირებული რეგისტრაციის ადგილის შეცვლა, მაგრამ მგონია, რომ დღეს სასწორზე იმხელა რა მდევს ჩვენი ქვეყნის მომავალი, რომ თითოეულმა ჩვენგანმა, თითოეულმა მოქალაქემ როგორმე უნდა მოვახერხოთ ის, რომ ჩვენი ხმა არ დავკარგოთ. ჩვენი წვლილის შეტანა უნდა შევძლოთ. ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც აქციებზე მოდის, ვინც სხვაგვარად გვეხმარება, ვინც იმაზეც კი მიდის, რასაც ამ შემთხვევაში კოალიციაში შემავალი პარტიებისთვის ფინანსური დახმარება ქვია, და რა ტერორშია მერე ის ხალხი ვიცით, მაგრამ ამ ფინანსური დახმარების სურვილთა რაოდენობაც იზრდება. ანუ ადამიანები ამ ყველაფერს აკეთებენ საკუთარი თავისთვის, თავიანთი სანუკვარი ოცნებების ასრულებისთვის, მაგრამ მე ყველას მინდა მიმართო. ეს ყველაფერი მხოლოდ მაშინ გამოიღებს შედეგს, თუ მოვახერხებთ ჩვენი ხმის მიცემას 1 ოქტომბერს. ამიტომ ეს თადარიგი დასაჭერია დღესვე. ჩვენი შტაბები, ჩვენი აქტივისტები მზად იქნებიან ყველას დახმარების ხელი გაუწოდონ ამ ნაწილში და მიეხმარონ სათანადო პროცედურების ჩატარებაში. ასე რომ ძალიან მარტივად დგას რთული საკითხი. 1 ოქტომბერს ყველამ უნდა მოახერხოთ, ვიყოთ იქ, სადაც ჩვენ ვართ ამორჩეულთა სიაში და მივცეთ ხმა. მაჟორიტარების საკმაოდ დიდი ნაწილი კოალიციის ლიდერმა უკვე დაასახელა, ნაწილი ჯერ არ დაუსახელებია. რამდენად კმაყოფილი ხართ იმ არჩევანით, რაც გაკეთდა მაჟორიტარებთან დაკავშირებით? ეს არის საერთო არჩევანი, კოალიციის არჩევანი, ჩემი არჩევანიც, რესპუბლიკელების არჩევანიც, ამიტომ კმაყოფილება და უკმაყოფილება აქ ცოტა ნაკლებად შესაფერისი ტერმინებია, იმიტომ რომ ეს ჩვენი ერთობლივი შრომის შედეგია და ეს ყველას გვესმოდა კოალიციაში შესვლის წინ, რომ აქ იქნებოდა გარკვეული კომპრომისები აუცილებელი, გარკვეული გათვალისწინება სხვადასხვა ინტერესების, სხვადასხვა ხედების, მე ვიტყოდი სხვადასხვა მსოფხედველობისაც კი. კოალიცია ეს გარდაულად ნიშნავს ამას. მთავარია, რომ ყველა კანდიდატს აერთიანებს საერთო არამხოლოდ მიზანი უკეთესი საქართველო, არამედ საერთო პროგრამა, კონკრეტული ნაბიჯები და კონკრეტული, მე ვიტყოდი, საქმიანობის სტილიც, პოლიტიკაში ყოფნის სტილიც, რომელიც ერთი მხრივ ეფუძნება კოალიციაში შემოვალი უფრო სტაჟიანი პოლიტიკური პარტიების გამოცდილებას, მაგრამ რა თქმა უნდა დიდწილად ვიძინა ივანიშვილის მიერ შემოტანილ სიახლეებს, რომელზეც არაერთხელ გვისაუბრია, და ეს სიახლეები თავის შედეგს იძლევა. და ეს სიახლეები არის სწორედ პოლიტიკური პროფესიის თვალსაზრისითაც. ამიტომ ჯამში ჩვენ ყავს ძალიან საინტერესო გუნდი მაჟორიტარების. პარტიული სიის წარმოქმნის დრო რომ მოვა, ეს მოგვიანებით იქნება აგვისტოს ბოლოსკენ. ბევრი არის არაპოლიტიკოსი მაჟორიტარულ კანდიდატებს შორის, აი ამაზე რა სიტყვით? ხო, მე თავად ბოლო 7-8 წელია პოლიტიკოსი ვარ, უცხოში ამითი ვარ დაკავებული, და ბუნებრივია მაგ გარკვეული პატრიოტიზმის განცდა საკუთარი პროფესიის მიმართ, და მინდა რომ პოლიტიკოსები მეტად იყვნენ დაფასებული საზოგადოებაში, მეტი ის გაკეთება შევძლოთ ყველამ ერთად. მაგრამ ნულს იმას დავიწყებთ, რომ საზოგადოებაში ასეთი მოთხოვნები და სენტიმენტებიც იყო, რომ პოლიტიკოსები კარგია, მაგრამ აი ამდენი წელია ხართ, აბა რა შეცვალეთ, რა გააკეთეთ, და საჭიროა ახალი სახეები, ახალი ხედვა, ახალი ხრიდან დანახული იგივე პრობლემები. ამიტომ ამ თვალსაზრისით მე მგონი საკმაოდ საინტერესო გუნდი შეიკრა, სადაც ვერ ვიტყვით, რომ პოლიტიკოსების ნაკლებობა, ჩვენ შევეცადეთ პოლიტიკოსები რეგიონების მიხედვითაც ისე გადაგვენაწილებინა, რომ თუ საჭიროა იმ ხალხისთვის ამ თვალსაზრისით თანადგომა, ვინც პირველად მონაწილეობს არჩევნებში, ახლოს ვიყოთ,
штабში დარჩენილია ძალიან ბევრი ასევე პოლიტიკოსი, დამკვიდრებული პოლიტიკოსი, რომელიც ოლქებში არ განაწილა, სწორედ იმ მიზნით, რომ სადაც და ვისთანაც დახმარება იქნება საჭირო, ის ხალხი იქ იქნებიან. ასე რომ ეს გუნდური კოალიციური მუშაობა ჩემი აზრით საინტერესო შედეგამდე მივიდა მაჟორიტარებთან დაკავშირებით. ამ ხალხს შესაძლოა კიდე დაემატოს და გამოჩნდნენ სხვა ხალხი უკვე პარტიული სიის წარდგენა, როცა მოხერხდა, ძრო როცა მოვა. მაგრამ მთავარი ისევ და ისევ აქ არის, რისთვის არის ეს ხალხი ერთად, რა აერთიანებს მათ, რა ხედვა, რა ტიპის ცხოვრება გვინდა რომ შეიქმნას ამ ქვეყანაში, და ეს მიღწეულია. და ერთსაც ვიტყვი, არ არსებობს რაღაც სერტიფიკატი პოლიტიკოსობის, ხო? და საზოგადო საქმეები მართლა ყველა ჩვენგანის საქმეა. ამიტომ თუმცა გვაქვს საკუთარ ტენდენციასთან, როდესაც თავის საქმის პროფესიონალები დღეს ყოველ შემთხვევაში საკმაოდ დიდი რაოდენობით არის ასეთი ადამიანები მიდიან პოლიტიკაში. ეს ამ ეტაპზე მხოლოდ კარგია, თუმცა მე ვისურვებდი ისეთ ქვეყანას ძალიან მალე, როდესაც წარმატებულ სხვა პროფესიის წარმომადგენელს მაინც და მაინც არ უნდა უჩდებოდეს სურვილი ამ უმძიმეს საქმეში შემოსვლის. ანუ ქვეყანა ისე იყოს აწყობილი, რომ ეს ერთმანეთ ურთულესი სფერო საქმიანობის, რომელიც ადამიანისგან თუ მართლა ემსახურები ამ საქმეს და ახლა თუ ან გასართობად ხარ, ან იმიტომ ხარ ამ საქმეში, რომ სხვაგან ვერაფერს მიაღწია და ტელევიზორში მაინც გამოჩნდები და ვიღაცა მე გეტყვის, რომ აი გნახე გუშინ ტელევიზორშიო, ახმაცე არ საუბრო. მაგრამ თუ მართლა ემსახურება ადამიანი ამ საქმეს, მე ძნელად დავასახელებდი სხვა პროფესიას, რომელიც ამდენს მოითხოვს თითოეული ადამიანისგან. ამიტომ ის ხალხი, ვისაც ენერგია, ძალები სხვა პროფესიაში მიღწეული წარმატებებით დამკვიდრებული სახელი, რეპუტაცია, გადაწყვიტეს მოახმარონ ამ საქმეს, ეს მხოლოდ მისასალმებელია. ბატონ დავით, რეკლამის დროა გადაცემაში. მთავარ კითხვას დავით უსუფაშვილი რეკლამის შემდეგ უპასუხებს. დავით უსუფაშვილი პასუხობს მთავარ კითხვას. ბატონ დავით, მოსახლეობა ითხოვს ქართული ოცნების პროგრამას, უკვე ვალდებულებაც გაქვთ იმისა, რომ გამოაქვეყნოთ ეს პროგრამა. როდის იქნება? პროგრამა ერთიანი სახით ცნობილი, რას პირდება მას ქართული ოცნება? პროგრამა ერთიან დოკუმენტად იქნება მართლა უახლოეს დღეებში, მაგრამ პროგრამის ძირითადი ნაწილი გამოქვეყნებულია კოალიციის გაზეთში ქართული ოცნება, რომელიც საშუალო კვირაში ერთხელ გამოდის. ამ ნომრებში ჩვენ შევეცადეთ სწორედ ნაწილ-ნაწილ და რაც შეიძლება დეტალურად გაგვეცნო მოსახლეობისთვის ჩვენი ხედვები ძირითადი მიმართულებებით. ეს გვინდოდა იმიტომაც, რომ ყოფილიყო საშუალება, ასე ვთქვათ, მიგვეღო რეაქცია, მიგვეღო გამოხმაურება, კრიტიკა შენიშნა. პროგრამის სერიოზული ნაწილები გააჟღერა თუ გაახმოვანა რომელიმე პროფესორი, ბატონმა ბიძინა სხვადასხვა მასობრივ აქციებზე გამოსვლების დროს. ეს არის სოფლის მეურნეობის პროგრამა, ეს არის ჯანდაცვის პროგრამა, განათლების პროგრამა, ჩვენი ხედვა თვითმართველობის საკითხებზე. ჩვენი წარმომადგენლები მონაწილეობენ სხვადასხვა დებატებში, სადაც ამ ყველაფერს საუბრობთ. მაგრამ ერთიანი სახით, რასაც ქვია პროგრამა, ეს იქნება უახლოეს დღეებში, როდესაც დაინტერესებულ მკითხველს შეიძლება ყველაფერი ერთად იხილოს. არა, ჩვენი პროგრამის ძირითადი მიმართულება ეს არის კონკრეტული ადამიანი, და ამ საკითხში ჩვენ გვქონდა თავიდანვე სრული თანხმედრა სხვადასხვა პარტნიორებს კოალიციაში. თორე ჩვენ გვჯერა და ვიცით, რომ სახელმწიფო უნდა არსებობდეს ადამიანისთვის და ადამიანს რაც შეიძლება იშვიათად უნდა ჭირდებოდეს სახელმწიფოსთვის ფერფლის გაღება. აი ეს გადასახადი, რომელსაც მოქალაქე იხდის, ეს უნდა იყოს საკმარისი იმისთვის, რომ უკვე სახელმწიფო მოაგვაროს ყველა პრობლემა. თავდაცვა იქნება, უსაფრთხოება იქნება თუ სხვა საკითხები, და დანარჩენი სახელმწიფო უნდა იყოს ადამიანისთვის. დღეს ჩვენი ოპონენტები ნაციონალური მოძრაობიდან თავს იწონებენ იმითი, რომ ჩვენ სახელმწიფო ავაშენებთო. ამიტომ ამ პროგრამის ასე ვთქვათ, ძირითადი ნაწილი ეს არის მოქალაქეები და სოფელთან დაკავშირებით ჩვენი
პროგრამის ხედვებიც ზუსტად ამას უკავშირდება. იმიტომ რომ მოსახლეობის 50%, რომელიც სოფლად ცხოვრობს, ნაციონალური მოძრაობის ეს იყო ზედმეტი ტვირთი, ზედმეტი ბარგი და ამ გზით მოვიდა დღემდე. ახლა დღეს რომ ლოზუნგები ვიცით დაამტკიცებთ იმას, რომ მსგავსი ვიცით რომ მსგავსივია პროგრამა ნაციონალური მოძრაობის ქართული ოცნება ადანაშაულებს პლაგიატში მართლ პარტიას, მაგრამ რითი აპირებთ იმის დამტკიცებას, რომ მაგალითად თქვენი პროგრამა არის რეალისტური, მათი კი პოპულისტური? აი ამას რითი დამტკიცებთ მოსახლეობას? ნომერი პირველი არგუმენტი, რომელსაც ძალიან მარტივად ხედავს თითოეული ჩვენი თანამოქალაქე, არის ის, რომ ამ გუნდს ჰქონდა 8 წელი იმის რომ ეს ყველაფერი გააკეთებინოს. და 8 წლის განმავლობაში თუ არ გააკეთა, ესე იგი სამის გამკეთებელი არ არის, ან არ უნდა, ან არ შეუძლია. აქ ძალიან მარტივად დაასაქმე თუ რატომ არის ფუჭი დაპირება მათი პროგრამა. 8 წლის განმავლობაში თუ ეს პრობლემები არ მოაგვარა, არ აინტერესებდა ჯანმრთელობის დაზღვრა თითოეულ მოქალაქეს, არ აინტერესებდა ხელისუფლებას. დასაქმება არ აინტერესებდა, მარტო აინტერესებდა არჩევნების წინ ისე ბიუჯეტის სახსრებიდან გამოყოფილი თანხებით რამოდენიმე ათეულობით ათასი მოქალაქის ვითომ ორთვიანი დასაქმება. ეს იყო მისი ინტერესი. ხელისუფლებას არ აინტერესებდა თუ რითი ცხოვრობდნენ ჩვენი მოქალაქეები. ანუ ეს არის ძალიან მარტივი, თუ რატო არის ფუჭი დაპირებები დღევანდელი ხელისუფლების. ახლა რატოა ჩვენი დაპირებები უფრო საიმედო და უფრო სანდო? ნუ ბუნებრივია ამ ყველაფერს სანდოობა შეძინა ჩვენი ლიდერის ბიძინა ივანიშვილის პიროვნებამ და მისმა ნაკეთებმა საქმეებმა დღემდე. ანუ ადამიანი, რომელიც 10 წელზე მეტია უხმაურო დაკეთებდა უჯეროდ ადამიანებს, რომლებიც სწორედ იმავე ივანიშვილის დაფინანსებული პროექტების ლენტის გაჭრით იწონებდნენ თავს თელი ცხოვრება. ეს ქვეყანა პრივატიზაციის პროცესი, რომელსაც თავისთავად წადია ჩვენ ხარს უჭერთ, მაგრამ უზარმაზარი ობიექტები გაასხვისეს იმისთვის, რომ ის თანხები იმ წუთიერ მათ საჭიროებებს მოხმარებოდა, სხვადასხვა ფერად შენობების შეღებას და ახალი ქალაქების მშენებლობას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ეს ადამიანები, რომლებიც ამგვარად იწონებდნენ თავს წლების განმავლობაში, ერთ მხარეს გვაქვს ეს და მეორე მხარეს გვაქვს კოალიცია, რომლის ლიდერმა კიდევ მეორე სრულად უხვაურო და ყოველგვარი ლენტების ჭრის გარეშე გააკეთა უზარმაზარი საქმე ამ ქვეყნისთვის. შესაბამისად, აქ სანდოობასთან დაკავშირებული საკითხი, რომელიც საერთოდ არ დგას, შესაძლოა იყოს საუბარი იმაზე, ეს ვერსია ჯობია თუ ის ვერსია, მაგალითად ყოველი მოქალაქე რომ უნდა იყოს უზრუნველყოფილი სამედიცინო დაზღვევით და ჯანმრთელობის დაცვის პრობლემა, ეს უნდა იყოს ჩვენი საერთო სოლიდარობის პრობლემა. აი ამ ნაწილში კონკრეტულად ასე გაკეთეს თუ ისე წადეთ პროგრამაზე. ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ, როცა თქვენი პროგრამა უკვე გამოქვეყნდება ოფიციალურად. მინდა შევეხო ერთ თემას. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ქართული საინფორმაციო წყაროები აუცილებენ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ეგრეთ წოდებული სამხრეთოსთის ადმინისტრაციულ საზღვართან მდებარე სოფლების ქართული მოსახლეობა არის ვითარების გართულების მოლოდინში, რადგან გავრცელებული ინფორმაციით ცხინვალიდან ქალების, ბავშვების და მოხუცების გაყვანა დაიწყეს. დეფაქტო ხელისუფლების ცხინვალის დეფაქტო ხელისუფლების წარმომადგენელი გაგლუეთი ინფორმაციას კონფლიქტის განახლების საფრთხის შესახებ საქართველოს არსებული პოლიტიკური დაძაბულობით ხსნის. თუ გაქვთ თქვენ რაიმე ინფორმაცია ცხინვალში არსებული ვითარების შესახებ? ინფორმაცია გვაქვს, სხვადია ღია წყაროებიდან, ჩვენ რაიმე სხვა არხები არ გვაქვს ამ ინფორმაციის. ინფორმაცია გვაქვს იმის თაობაზე, ზოგადად რა ხდება საქართველოს გარშემო და ზოგადად ეს ყველაფერი ფიქს და ანალიზ მოითხოვს. ხედავთ საფრთხეს მართლაც, რომ არჩევნების და წინასაარჩევნო დაძაბულობის გამო მოხდეს კონფლიქტურ რეგიონებში განახლება? მე პირადად და სერიოზული შეცდომა არ ჩაიდინა. და ეს შეცდომაც უკვე ძალიან რბილი სიტყვაა. საკუთარი თავის და ტყავის გადასარჩენად ხშირად მიმართავენ ხოლმე პოლიტიკური ლიდერები ავანტიურებს. მე ძალიან მიჭირს იმ ფაქტის გახსენება, იმიტომ რომ ჩემ ქვეყანას ეხება და ამ ქვეყნის პრეზიდენტს ეხება, მაგრამ კარგად გვახსოვს ერთ-ერთი არჩევნების დროს ერთ-ერთ კონფლიქტის
საზღვართან ადმინისტრაციულ საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე ინსცენირებული არჩევნების დღეს ინსცენირებული ვითომ დასრულა, რომელიც მერე სამარცხვინო ლაქად დარჩა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. მე მინდა ეს ყველაფერი გამოვრიცხო. რაც შეეხება იმას, ემუქრება თუ არა ქვეყანას შიდა პოლიტიკური ამბების გამო. მაგრამ უშოთ იმის შესაძლებლობას, რომ აი ხურჩის ინციდენტია თქვენ რაც ახსენეთ, რომ მსგავსი გამეორდეს კრიტიკულ მომენტში. მე არ მინდა ეს დაუშვა. არ მინდა ეს დაუშვა, იმიტომ რომ ეს იქნება სავალალო შეცდომა მათთვის არა მხოლოდ ქვეყნისთვის, იმ ადამიანებს, რომ ვინც საერთოდ ამაზე იფიქრებს. და არა თუ ამ დონის ძალიან საფრთხილო და დელიკატურ თემებთან ზოგადად რაიმე ტიპის ძალადობაზე, რაიმე ტიპის დაპირისპირებაზე, რაიმე ტიპის რაღაცა ფიზიკურად შეხლა-შემოხლაზე, თუ ვინმე ამყარებს რაიმე იმედს, რომ ამითი გავაფონს, ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი და სავალალო შეცდომა იქნება. ჩვენ ამას არ დაუშვებთ. რაც ჩვენს ძალებშია, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმის, რომ ეს არ მოხდეს. იმიტომ რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ უკეთეს ქვეყანაზე, ჩვენ საოცნებო საქართველოზე, ჩვენ გვინდა სწორედ მშვიდობიანი საქართველო და იმ არსებული პრობლემების ასევე მშვიდობიანი გზით გადაჭრა. კიდევ ერთი თემა ბატონდავით, რაც მინდა ჩვენი საუბრის ბოლოს შევეხოთ, ეს არის დღეს გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბიძინა ივანიშვილი საინვესტიციო უფლების დარღვევის გამო საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ მსოფლიო ბანკთან არსებულ საინვესტიციო დავების განხილვის საერთაშორისო ცენტრში იწყებს დავას. რა სიტყვით ამ დავის შესახებ, რა არის მისი საფუძველი? ამ შემთხვევაში ამ ინფორმაციიდანაც ნათელია, რომ ეს არის დავა ინვესტორს, ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილისა, იმ ქვეყნის მთავრობასთან, სადაც მან ინვესტიციები განახორციელა. თქვენ ვიცით, რომ ერთ-ერთი თემა ამ დავის არის კონკრეტული კანონი საბანკო საქმიანობის შესახებ, რომელშიც ხელისუფლებამ შეიტანა ცვლილება. ეს ცვლილება გამოიყენა სამი თვის განმავლობაში მხოლოდ ქართულ ბანკის წინააღმდეგ და მერე ეს ცვლილება გააუქმა. ამ ცვლილების, ანუ მიზანმიმართულად კონკრეტული საფინანსო ორგანიზაციის წინააღმდეგ მოფიქრებული დაგეგმილი ცვლილების შედეგად 100 მილიონზე მეტი ზარალი განიცადა ბანკმა. თუმცა ივანიშვილი აღარ არის მფლობელი ამ საფინანსო ორგანიზაციის, კერძოდ ქართულ ბანკის, მაშინ რატომ ჩივის? ინვესტიცია როცა განხორციელდა ხომ იყო? დიახ. და ეს არ არის, ესე ვთქვათ, რადგან აღარ არის ბანკის ფლობელი, იმან ზარალი განიცადა, ხო? ამიტომ ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ჩვენ ძალიან ესეთ მე ვიტყოდი ხოსხოში ივანიშვილის მხრიდან აპოლიტიკურ თემასთან და ნებისმიერი ქვეყანა, რომელსაც სურს ინვესტიციების მოზიდვა, პირველ რიგში უნდა გაუფრთხილდეს იმას, რაც აქ არის. ამ შემთხვევაში ინვესტიცია უნდა გავიგოთ მხოლოდ უცხოელის მიერ ბიზნესში ჩადებულ თანხად. ინვესტიცია თუ არ იქნება დაცული, ვერ შეიქმნება სამუშაო ადგილები, თუ ისე მოეპყრობა ხელისუფლება ბიზნეს ობიექტებს, როგორც მაგალითად ბურჯი, ელიტა ბურჯი და სხვა ობიექტები, სადაც არის, მე მგონია, 1500-2000-მდე ადამიანი უმუშევრად დატოვა თავისი პოლიტიკური ზრახვებისთვის, რა თქმა უნდა, ასე ქვეყანა ვერ განვითარდება. ამიტომ ეს არის დავა, მე ვიტყოდი, ქვეყნის პრესტიჟის გადასარჩენად, იმისთვის, რომ სასამართლომ მიიღოს სამართლიანი გადაწყვეტილება და ამას მოყვეს იმ ინვესტიციების კლავდაბრუნება საქართველოში და სხვა ინვესტორების მოზიდვაც. და კიდევ ერთი ძალიან სამწუხაროდ მხოლოდ ამ სასამართლო პროცესს ვერ შემოიფარგლება ეს საქმე, იმიტომ რომ ხელისუფლება სწორედ ეგ არის, რომ უპასუხისმგებლო ხელისუფლებას ძალიან დიდი ზიანის მიყენება შეუძლია ქვეყნისთვის, არამხოლოდ დღეს, არამედ სამომავლოდაც. მათ შეუძლიათ ისეთი გადაწყვეტილება მიიღონ, რომლის გამოსწორებას მომავალი მთავრობების ძალიან სერიოზული შრომა დაჭირდება. ბატონდავით, კიდევ ერთი ეს იქნება ჩემი ბოლო კითხვა, ეს არის დეკლარაცია, რომელსაც გთავაზობთ ნაციონალურად, რომ შეუერთდეთ ამ დეკლარაციას. ეს დეკლარაცია არ არის ნაციონალური მოძრაობის მიერ შემოთავაზებული. ეს იდეა დაიბადა არასამთავრობო ორგანიზაციების წრეში. მათ დაახლოებით ერთი თვისენ ჰქონდათ კონსულტაციები ჩვენთანაც, ქართულ ოცნებასთანაც და ხელისუფლების წარმომადგენლებთანაც, საერთაშორისო ორგანიზაციებთანაც და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ეს შენგეხებას ეგიდით ამუშავებდნენ დეკლარაციას, რომელსაც ისინი აპირებდნენ შემოეთავაზებინათ ყველა პოლიტიკური ძალისთვის, ძირითად ძალებისთვის, რომ ჩვენ მას შევერთებოდით. ჩვენ ჰქონდა სრული მზადყოფნა ამისთვის და ამასობაში ნაციონალური მოძრაობა მიხვდა, რომ თუ პროცესი ასე წავიდოდა, მაშინ მათ
მოუწევდა რაღაცა ვალდებულებების აღება. ამიტომ დღეს არ მოუწევთ, როდესაც მას შეთავაზებს. შეიძლება ეს დიდი პროპაგანდა მიდის ამაზე, რომ თითქოს ჩვენ არ ვარცხეთ რაიმე ზეთს. ჩვენ ყველაფრისთვის ატვირთ ვით დაანდროს ნაციონალური მოძრაობა გამო მედიასთან ურთიერთობა საჯარო ღონისძიებების ჩატარების ეთიკა და სხვაგან არ მივარდნა და ასე ყველაფერს 17 ვამბობთ ხელისუფლებამ თავის 4 პუნქტში რომ ჩაწერა ორი საკითხი რომელთაც გარეთ აპელირებს განსაკუთრებით უცხოეთში რომ თითქოს ჩვენ სიძულვილის ენას ვაღვიოთ და უმცირესობებისთვის რაღაც შეურაცხყოფთ და ასე შემდეგ და აიღეთ ვალდებულება რომ სიძულვილის ენას არ გამოიყენებთ უმცირესობების მიმართ ვისმენს აგერ ხალხი და მათ კარგად ესმით ვინ იყენებს ასეთ ენას ამიტომ ჩვენ თქვით კი ბატონო რა პრობლემაა ხო მოდი ერთი რამეს დავამატოთ რომ სიძულვილის ენას ანუ შეურაცხყოფელ და ესეთ გამაღიზიანებელ ტერმინებს ნუ გამოიყენებთ პოლიტიკური ოპონენტების მიმართაც ანუ თქვენ მათაც ამოშალონ თავიანთი ასე თქვა ტერმინოლოგიიდან სიტყვები ჩარეცხილები და მუმიები და ასე შემდეგ. კი ბატონო მოვაწეროთ ხელი. და არის ერთი პუნქტი, რომელზეც ხელისუფლება ახლა ცდილობს პიარის გაკეთებას, მაგრამ არ გამოვა, იმიტომ რომ ჩვენ ამ პუნქტს შევუერთდით. ეს არის არჩევნების შედეგებთან დაკავშირებული საკითხი. ხელისუფლება გვეუბნება, ხელი მოაწერეთ ვალდებულებასო, რომ CSKO რასაც დაადგენს, ის აღიარეთ და ესე იგი აწიეთ ხელები. ჩვენ ვამბობთ იმარა სასამართლოში წასვლის უფლებას გვაქვს მე CSKO რაღაცას რომ დაწეს და წერია რომ CSKO-ს პოლიტიკური ფილოსოფია ბიძინა ივანიშვილის და ამაზე მეტყველებს დღემდე გავლილი გზა კოალიციის ერთ კონკრეტულ ფაქტს ვერ მიანიშნებს ვინმე სადაც ჩვენ რაიმე ძალადობა გამოვიყენეთ სადაც აქციებს ვატარებთ ხოლმე ხელისუფლებას იქეთ თავაზობთ აქ გვინდა ჩატარება გვეტყვიან რაღაც აი კი ბატონო აქ შევიკრიბეთ კი ბატონო იქ შევიკრიბეთ თუნდაც ჩვენს არ აქვს უშუალო სად შევიკრიბეთ ეს ხალხი მაინც შევიკრიბება არ მივდივართ ჩვენ კონფრონტაციაზე ხალხმა ეს დაინახა რომ ეს არის ქვეყანაზე ზრუნვა და ასევე მოიქცევით ბოლომდე ამიტომ ამ დეკლარაციას შეერთებული ვართ ხელისუფლება რაღაც ხრიკებს ხლართავს იქ რამოდენიმე პარტიასთან ერთად რომელიც ახლა ამ სიტუაციიდან გაძრომის მცდელობა ამათი მხრიდან და მეტი არაფერი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. რამოდენიმე წუთში მთავარ კითხვას ნინა ხატისკაცი უპასუხებს. მთავარ კითხვას ნინა ხატისკაცი პასუხობს საღამომშვიდობისა. ბატონო ნინა. არსებობს აუდიო ჩანაწერი, რომლის ნაწილის დღეს ჩვენ მომოყურებულებმა მოისმინა საინფორმაციო გამოშვებაში. რატომ გადაწყვიტეთ, რომ აი ამ საუბრის ჩანაწერი გაგეკეთებინათ? რაიმე ეჭვი გქონდათ, რომ არასამართლიანი დამოკიდებულება იქნებოდა თქვენს მიმართ? სწორედ ეს იყო მიზეზი. მე როგორც თქვენ იცით, პარასკევს საღამოს, საკმაოდ გვიან საღამოს, გამგეობის თავმჯდომარე მთხოვა შეხვედრა და გამომიცხადა, რომ განთავისუფლებული ვარ და ეს გადაწყვეტილება არ შეიცვლება, არგუმენტები და მიზეზები არ თქმულა, მან მითხრა რომ ეს გადაწყვეტილება მიღებულია და ეს მთავარი მიზეზი არის აღმასრულებელ დირექტორთან შეუთანხმებლობა გარკვეულ საკითხებზე. იმ კონტექსტიდან იყო თუ არა ეს შეუთანხმებლობა ჩაგეკითხებით? რამდენად შეესაბამება აი ეს ნაწილი სიმართლეს? კი ბატონო, გეტყვით, რეალურად როგორც აღმასრულებელი დირექტორი ამბობს განცხადებებში, საჯარო განცხადებებში ის ამბობს, რომ ერთი წლის მანძილზე ჩვენ შორის იყო რაღაც დაპირისპირება, რაღაც გაურკვეველი სიტუაციები და ამასთან დაკავშირებით მან არაერთხელ გამაფრთხილა, აქ ნამდვილად უნდა აღნიშნო ერთი რამ,
რომ მე არც ეკაგი გაურისგან და არც მარკ მალენისგან არასოდეს არ მიმიღია შენიშვნა ან გაფრთხილება, რომ მე თუ რაღაც არ გავაკეთებდი ისე როგორც მათ უნდოდათ, მე ვთქვათ ან პრობლემები შემექმნებოდა, ან ვთქვათ სამსახურს დავტოვდი. მე არასდროს არ მიმიღია გაფრთხილება. იყო სხვადასხვა საკითხებზე გარკვეული, ვთქვათ, ასთა სხვადასხვაობა, რომ ასე უნდა გამეკეთებინა და ვთქვათ, თან ხდებოდით კი ბატონო მომავალში ასე გავაკეთოთ, თუმცა ეს იყო ჩვეულებრივი. მაგალითად როგორი საკითხები იყო ეს? უფრო იყო დაუშვათ ფორმალური საკითხები თუ შინაარსობრივი? ეს უფრო იყო ფორმალური საკითხები, შინაარსზე ჩვენ არასდროს არ ქონია და შინაარსზე ქონდა აზრთა სხვადასხვაობა, ხშირად ვცდილობდი ჩემი პოზიცია დამეცვა, სხვა თანამშრომლები, ვთქვათ, იგივე აღმასრულებელი დირექტორი შეესაძლოა განსხვავებული პოზიცია ქონდა, თუმცა ასეთი რამ, რომ ვთქვათ, ცენზურა ყოფილიყო ან რაღაც ვთქვათ საკითხზე თქმულიყო, რომ ეს არ უნდა გამოქონდეს, ესეთი რამ არ ყოფილა. ამ ის რომ დაპირისპირება ასეთი და ჩემს მიმართ გაფრთხილება არ ყოფილა, ამაზე ისიც მეტყველებს, რომ შემოდგომაზე, გასულ შემოდგომაზე მე შევხვდი აღმასრულებელ დირექტორს, მე მაინტერესებდა მისგან თუ რა პრობლემები ქონდა ჩემთან მიმართებაში, იმიტომ რომ მე ვგრძნობდი მისგან ეს არა ვთქვათ იდეალურ დამოკიდებულებას, მან მხოლოდ პოზიტივი მითხრა, ძალიან პოზიტიური შეფასება გააკეთა და უფრო მეტიც. 2012 წლის დასაწყისში, იანვარში, ჩვენ ყველა ორგანიზაციის ყველა თანამშრომელმა გავიარეთ შეფასება. ეს შეფასება ჩემს შემთხვევაში გააკეთა აღმასრულებელმა დირექტორმა, რომელმაც დადებითად შეაფასა ჩემი სამუშაო და ეს აისახა ჩემი ხელფასის გაზრდაში. მე დამეთანხმებით ალბათ, რომ არა ლოგიკურია თუ ხელმძღვანელი შენი თუ კმაყოფილოა და ის აცხადებს კიდეც, რომ მთელი წლის განმავლობაში ამის შესახებ მე მაფრთხილებდა კიდეც, ალბათ ძნელი წარმოსადგენია, რომ როდესაც თქვენ თანამშრომლით უკმაყოფილო ხართ, ვთქვათ 6 თვის წინ, 7 თვის წინ მას გაუზარდოთ ხელფასი, ალბათ ეს ნაკლებად შეესაბამება რაღაც ლოგიკას, როდესაც არ მოგწონთ. და იმაინც რატომ გადაწყვეტეთ ამ ჩანაწერის გაკეთება? გამომდინარე იმ ლოგიკიდან, რასაც თქვენ ხელი იყენებთ საუბარში. სწორედ იმის გამო, რომ მე რაღაც კონკრეტული პირობები მითხრა, წამომიყენა მარკ მალენმა და მითხრა, რომ ამაზე უნდა ვთქვათ შემდგომში ჩამოუყალიბებულიყავით, მე მივხვდი, რომ რეალურად მე ვიყავით ერთი მხარე და მეორე მხარეს იდგა ორი ადამიანი, აღმასრულებელი დირექტორი და გამგეობის თავმჯდომარე ერთი პოზიციით. მე ერთი თვის წინ შეხვედრა ვთხოვე გამგეობის რამდენიმე წევრს, მეორე წევრი თამუნა ქაროსანიძე არ იმყოფებოდა საქართველოში. წინააღმდეგ შემთხვევაში მე ადრეც ჰქონდა ნათქვამი, რომ ასეთი შეხვედრის და ჩატარება მინდოდა აღმასრულებელ დირექტორთან და გამგეობის წევრებთან რაღაც კონკრეტულ საკითხებს დავაზუსტებ. უბრალოდ პირველ როდის გითხრეს, რომ თქვენ უნდა წახვიდეთ ეს იყო პარასკევი 20 ივლისი, პარასკევის საღამო, ეს იყო გვიანი საღამო, სადღაც 9 საათი ჩვენ ამ დღეს გამოვაქვეყნეთ ანგარიში. უფრო მეტიც, წინა დღეს ხუთშაბათს იყო გამგეობის ხტომა და სხვათა შორის სხვადასხვა საკითხებთან ერთად სწორედ ამგვარი საკითხები იხილებოდა. ამ დღეს გამგეობის თავმჯდომარეს მარკ მალენს ჩემი საკითხი არ დაუყენებია, თუმცა მეორე დღეს მე გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება მაცნო და გამგეობის რამდენიმე წევრი, რომელიც იქ იმყოფებოდა, უბრალოდ მეორე დღეს თბილისში არ იმყოფებოდნენ. მე გამგეობას შეხვედრა ხო ნიაზით მარკ მალენმა შეგნებულად არ დააყენა ეს საკითხი გამგეობის ხდომაზე, არ იყო ის შეთანხმებული გამგეობის სხვა წევრებთან, თუ გამგეობის სხვა წევრებმა უბრალოდ თავი არიდეს? ის გადაწყვეტილება მას უკვე მიღებული ჰქონდა, თუმცა მარკ მალენს არ ჩაუთვლია, რომ ეს საკითხი გამგეობაზე უნდა განეხილა. თუმცა გამგეობის ხდომაზე იყო მსგავს თემებზე საუბარი, იგივე ვთქვათ რამდენიმე თვის წინ განთავისუფლებულ თანამშრომელზე, რომელიც ასევე უფროსი ანალიტიკოსი, რომელიც ასევე ეკაგი გაურთან შეუთავსებლობის გამო წავიდა სამსახურიდან და მას ჰქონდა გარკვეული წუხილები ორგანიზაციულ საკითხებთან დაკავშირებით და ამ წუხილებზე რეაგირება ორგანიზაციის მხრიდან არ მომხდარა. ეს თემა იყო ერთ-ერთი, ვთქვათ, განსახილველი თემა, თუმცა ამის პარალელურად ჩემი განთავისუფლების საკითხი წინა დღესაც კი არ დამდგარა. რატომ გადავწყვიტე, რომ გამეკეთებდი ჩანაწერი? იმის გამო, რომ მე გამგეობის თავმჯდომარესთან და რამდენიმე წევრთან და აღმასრულებელ დირექტორთან ისედაც მინდოდა შეხვედრა და ხაზგასმით მქონდა ნათქვამი აღმასრულებელ დირექტორთან, რომ მე მინდოდა სხვა წევრებიც ყოფილიყვნენ გამგეობის სამსხდომაზე. სწორედ იმის გამო, რომ თქვათ, ჩემს საწინააღმდეგოდ განწყობილი ჯგუფი ერთადერთი არ ყოფილიყო, რომელიც შეხვედრაზე მიიღებდა მონაწილეობას, ეს იყო ერთადერთი შანსი, რომ მე მარტო არ მოვჩენილიყავი მათთან და ნებისმიერი განხილული საკითხები, ვთქვათ, ყოფილიყო ჩემთვის შემდგომში
გამოყენებული იყო ჩემს საწინააღმდეგო. აქ იყო როგორც თქვენ თვითონ იცით, შემოთავაზება იმასთან დაკავშირებით, რომ გამეგრძელებინა თანამშრომლობა. დიდი ბოდიში ნინა გაგაწყვეტინებთ, ძალიან საინტერესოა მართლაც ამ საუბრის შინაარსი, რადგან მხოლოდ მცირე ნაწილი მოისმინა ჩვენ მომაყურებელმა საინფორმაციო გამოშვებაში. ამიტომ რა ხდებოდა ამ საუბრის დროს, უფრო ვრცლად მოდით სარეკლამო ბლოკის შემდეგ მოუყვეთ მაყურებელს, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ მთავარი კითხვა ნინა ხატისკაცთან ერთად დაგიბრუნდებათ. თავარი კითხვა ბრუნდება ეთერში ნინა ხატისკასთან ერთად. ქალბატონ ნინა, რა ხდებოდა ამ შეხვედრაზე, რომლის აუდიო ჩანაწერიც გვაქვს, თქვენს გაქვთ, ჩვენს გვაქვს და ვიმედოვნებ, რომ უფრო ცოტად მოისმენს კიდეც ამას მაყურებელი მომავალში მეცხრე არხისგან, თუმცა მოდით ახლა თქვენ უთხარით მაყურებელს, რაზე საუბრობდით გამგეობის თავმჯდომარესთან და ორგანიზაციის დირექტორთან? შეხვედრა დაიწყო იმით, რომ მე დამიდასტურეს, რომ სამსახურიდან განთავისუფლებული ვარ. რამდენიმე კონკრეტული მიზეზით ჩამომითვალეს. ამ მიზეზების უმეტესობა უბრალოდ მე პირველად გავიგე და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ როდესაც ადამიანს ათავისუფლებ, ალბათ ის მიზეზები, რომლის გამოც ათავისუფლებ, როგორც მინიმუმ ამ ადამიანთან განხილული უნდა იყოს და მას უნდა ქონდეს რაღაც გაფრთხილება მიღებული. ჩვენ ძალიან ხშირად ამ ბოლო დროს ეს ძალიან პოპულარული თემაა, საუბრობთ ხოლმე პოლიტიკურ ზეწოლებზე და ამ ზეწოლის ერთ-ერთ გამოვლინებად მიგვაჩნია სამსახურიდან გათავისუფლებები და ჩვენი არგუმენტი არის სწორედ ის, რომ როდესაც თემა არის საკმაოდ გრძნობიერი და სენსიტიური, განთავისუფლება უნდა იყოს არგუმენტირებული ადამიანისა და მას აუცილებლად წინ უნდა უსწრებდეს რაღაც ლოგიკური, ვთქვათ, ნაბიჯები. ადამიანს უნდა ქონდეს საყვედური მიღებული, უნდა იყოს რაღაც შემჩნეული, რაღაც დარღვევი პოლიტიკური მომენტი იყო ჩარეული. მოგვიანებით ვაპირებდი ამ შეკითხვის დასმას, მაგრამ სწორედ ეს არის ჩემი მთავარი კითხვა. თქვენ პირადად თქვენ რა ვერსია გაქვთ თქვენი განთავისუფლების რეალურ მიზესთან დაკავშირებით? შემდეგ ისევ აუდიო ჩანაწერის შინაარზე ვისაუბრებ. ჩემი პირადი ვერსია არის ის, რომ ჩემი განთავისუფლება იყო სრულიად უსაფუძვლო. მე ვერ მოვისმინე არგუმენტი, მე ვერ მოვისმინე მიზეზი, რომლის საფუძველზეც მე სამსახურიდან უნდა გავთავისუფლებულიყავი. უფრო მეტის, მე გითხარით, რომ რამდენიმე თანამშრომელი ჩვენს ორგანიზაციაში განთავისუფლდა და რეალურად როდესაც ადამიანი თავისუფლდებოდა, მათ ჰქონდათ გამოსაცდელი და წინასწარ ხდებოდა ამ საკითხებზე საუბარი, თუმცა ჩემ შემთხვევაში ასე არ მომხდარა. მე მითხრეს, რომ მე განთავისუფლებული ვარ სამსახურიდან, თუმცა უკეთესი იქნებოდა და რეკომენდაცია მომცეს, რომ არ მეთქვა ამ განთავისუფლების შესახებ და მეთქვა, რომ მივდივარ შვებულებაში. სწორედ ამაზე აუდიო ჩანაწერში საუბარი. დიახ, გამეკეთებია ანგარიშებზე, გამეგრძელებია მუშაობა იმ ანგარიშებზე, რომელზეც დაწყებულია მუშაობა და არ მიმეცა ინტერვიუები ჟურნალისტებისთვის. მეთქვა, რომ მეშობულებაში ვარ და სხვა თანამშრომლებს დაუკავშირდით. ეს ახსნეს იმითი, რომ ეს უმჯობესი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ეს გამიადვილებდა მე შემდგომი სამსახურის შოვნას. რეალურად ამის პარალელურად ორგანიზაციის ხელმძღვანელი მარკმალიანი შემპირდა კარგი რეკომენდაციის გაწევას და ორი თვის კომპენსაციას თავიდან, ეს იყო სამი თვე, თუმცა შეხვედრაზე ითქვა, რომ ორი თვის კომპენსაცია. მაგრამ თუ არ მოიქცეოდეთ ისე, როგორც მას სურდა? მე უთხარი, მე იმ წუთზე დავაფიქსე ჩემ პოზიცია, რომ ამას არ დავეთანხმებოდი და მე ვიტყოდი იმას, რაც მოხდა. მაშინ მითხეს, რომ ნუ ეს რა თქმა უნდა ჩემთვის იქნება პრობლემა, მე გამიჭირდება სამსახურის შოვნა და მეორე მხრივ, ვთქვათ, ის კომპენსაცია იქნება მინიმალური, რასაც ითვალისწინებს ხელშეკრულება და ამას გარდა რა თქმა უნდა იმისი რეკომენდაცია იქნება ნეგატიური. ეს ამან კიდევ ერთხელ დამარცხונה, აი ამგვარმა დამოკიდებულებამ, რომ ის არგუმენტები, რომელიც დასახელებული იყო, რეალურად არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ მე ჩემი განთავისუფლება ყოფილი იყო ლოგიკური, ვთქვათ, საზოგადოებისთვის და ორგანიზაციას ერჩივნა, რეზონანსის გარეშე ჩავლილიყო ეს გათავისუფლება. შანტაჟის ელემენტები კიდევ რაში გამოიხატებოდა ამ საუბრის დროს? რეალურად ეს იყო მთელი ამ ჩანაწერის მთავარი მომენტი, რომ მე არ ვარ კარგი თანამშრომელი, მე მაქვს პრობლემები და თუ არ ვიტყვი რომ შვებულებაში ვარ, ამ შემთხვევაში მე თავად შემექმნება პრობლემები.
პრობლემა იმასთან დაკავშირებით. Და როგორ აპირებდით თქვენ ეს პრობლემის შექმნას? ხოლმე რეკომენდაციები ხო სამომავლო სამსახურის შეუნასთან დაკავშირებით მექნება პრობლემა და ეს არ წარადგენა ჩემს სამომავლო კარიერას და სხვათა შორის ამის შემდგომ იმის გამო რომ თქვენ კარგად იცით მედი ძალიან ბევრი კითხვა და სხვა პოლიტიკურ მოტივებთან დაკავშირებით და სხვადასხვა ტიპის მსჯელობები წავით ამ საკითხთან დაკავშირებით ორგანიზაციამ გამოაქვეყნა განმარტება სადაც მადლობა გადამიხადა გაწეული საქმიანობისთვის და განაცხადა რომ რაღაც ორგანიზაციული პრობლემები იყო თუმცა ხაზგასმით აღნიშნავდა ორგანიზაციის ხელმძღვანელობა რომ ისინი დეტალებზე საუბარს არ აპირებდნენ ეს იყო შიდა ორგანიზაციული საქმიანობა რა არის ეს დეტალები პრობლემა სწორედ ამაშია პრობლემა იმაშია რომ ეს იყო განცხადებული პოზიცია რომ ისინი არ საუბრობდნენ დეტალებზე თუმცა მე მივიღე ინფორმაცია არაერთი შიდა ორგანიზაციის და გარე ადამიანებისგან რომ ორგანიზაციის ხელმძღვანელობა და მათ შორის ხელმძღვანელობის ოჯახის წევრებიც სხვადასხვა ტიპის ინფორმაციას ავრცელებდნენ ჩემ გათავისუფლებაზე ისინი ამბობდნენ რომ ორგანიზაცია არ ავრცელებს ამ ინფორმაციას ერთი მარტივი მიზეზის გამო რომ ნინას არ შეექმნეს პრობლემა იმიტომ რომ არის სერიოზული პრობლემები რომელიც მის დისკრედიტაციას მოახდენს ამის შემდგომ მე მოვიეთხოვე ოფიციალური განმარტება წერილობითი ფორმით თუმცა რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს წერილობითი განმარტება იყო ამგვარი მე განთავისუფლებული ვარ შრომის კოდექსის 38 მუხლის საფუძველზე ეს ძალიან ცნობილი მუხლია სადაც წერია რომ დამსაქმებელს უფლება აქვს განთავისუფლოს თანამშრომელი და გააფრთხილოს ამის შესახებ 30 დღით ადრე და არ მოითხოვს არანაირი განმარტების გაკეთებას იყავთ პროგრამების დირექტორი ხელმძღვანელობდით თქვენი პოსტიდან გამომდინარე საარჩევნო მონიტორინგის პროგრამას რეგიონებში ფიქრობ თუ არა რომ სწორედ ამას უკავშირდება თქვენი განთავისუფლება რადგან არის ძალიან მწვავე წინა საარჩევნო პერიოდი თქვენ ძალიან აქტიური ხართ მთელი ამ პერიოდის მანძილზე ფიქრობთ რომ შესაძლებელია კრიტიკულ მომენტში თქვენი და ორგანიზაციის ხელმძღვანელობის პოზიციები პოლიტიკურ მომენტებთან დაკავშირებით არ დამთხოვდა ერთმანეთს. ეგა მე საერთაშორისო გამჭვირვალობაში უკვე 8 წელია მუშაობ და ამ წლების მანძილზე არაერთი საარჩევნო სადამკვირვებლო მისია განგვიხორციელებია. არასდროს არ ყოფილა ცენზურა ან რაიმე პრობლემა ჩემს საქმიანობასთან დაკავშირებით. ყველაზე ინტენსიური გამოცდილება არჩევნებზე ორგანიზაციაში სწორედ მე გამაჩნია. შეიძლება თამამად ვთქვა, რომ ორგანიზაციის ერთ-ერთი სახეც ვიყავი და ამაზე მეტყოლებდა, ვთქვა, ყოველდღიური, ვთქვა, ორგანიზაციის სახელით გაკეთებული განცხადებები და ასე შემდეგ. ის რომ ეკა გიგაური როგორც აცხადებს მე ერთი წლის მანძილზე მქონდა მასთან რაღაც უთანხმოება და ამის შესახებ ის ხშირად მეუბნებოდა იმისათვის რომ მე დამეჯერებინა რეალურად რომ დღეს ჩემი განთავისუფლება იყო გამოწეული ეკა გიგაურთან რაღაც კონკრეტულ საკითხებზე შეუთანხმებლობით როგორც მინიმუმ მე მოველოდი კაფეო განმარტებებს და არა ისეთ განმარტებებს მაგალითად როგორც მივიღე ეს იყო მაგალითად ის რომ ჟურნალისტებთან ინტერვიუებს არ უთანხმებდი აღმასრულებელ დირექტორს თუმცა ამისგან განსხვავებით მისი ასევე საჯარო პოზიცია ამ დღეებში დაფიქსირებული რომ თითოეული ჩემი განცხადება შეთანხმებული იყო მასთან და ორგანიზაციასთან აქედან გამომდინარე ჩემთვის მთავარი კითხვა არის სწორედ ის რა მოხდა ისეთი რომ პარასკევ საღამოს ორგანიზაციის ხელმძღვანელობა მიიღო ძალიან ხისტი გადაწყვეტილება რომ მე დაუყოვნებლივ უნდა დამეტოვებინა ორგანიზაცია და ორშაბათიდან მე უკვე აღარ უნდა ყოფილიყავი ორგანიზაციის სახე ეს კითხვა მე მაქვს თუმცა პოლიტიკურ მოტივებთან დაკავშირებით მე უბრალოდ შეუძლებელია ჩემთვის ამის შეფასების გაკეთება იმიტომ რომ მე არ გამაჩნია არანაირი საბაბი რომ თქვა რომ ეს იყო პოლიტიკური მოტივით გაკეთებული გათავისუფლება. ამას გულისხმობ, რომ ჩემი განცხადებები მართლაც იყო, ჩვენ ვცდილობდით რომ ყოფილიყო ობიექტური. ეს არ იყო ხშირ შემთხვევაში ჩემი პირადი განცხადება, ჩვენ ხშირად კონსილიუმები ქონდა ხოლმე და ერთობლივ გადაწყვეტილებამდე მივიდიოდით, თუმცა არასოდეს არ ყოფილა ნათქვამი, რომ ამ საკითხზე არ უნდა ვთქვათ რამ. იყო რა თქმა უნდა შიდა დავები, რომ აი ეს არ არის ის თემა, რომელზეც უნდა ეხლა ვთქვა, მომახულოთ ყურადღება. თუმცა მე არ მახსოვს მომენტი, რომ თქვათ ის პოზიცია, რომელიც მე ან ჩემ გუნდს გააჩნდა და საკმაოდ პროფესიონალი ადამიანები დარჩნენ იქ, მათ თქვათ რაღაც პოზიციის დაბლოკვა მომხდარიყო. თუმცა რა თქმა უნდა ერთობლივი ძალისხმევის შედეგი იყო ის, რაც კეთდებოდა. ქალბატონი, თქვენი გაშვების შემდეგ ორგანიზაციამ გამოაქვეყნა ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩოს ჩინოვნიკების მიერ გაგზავნილი წერილები, რომლის საშუალებითაც ისინი ადგილობრივი ავტორიტეტების მეშვეობით ცდილობდნენ ბიძინა ივანიშვილის ასევე კოალიციის სახელის შებღალვას დისკრედიტაციას.
როგორ ფიქრობთ, იყო თუ არა ესეთი სკანდალური წერილების გამოქვეყნება ამ შემთხვევაში დაკავშირებული სწორედ თქვენ გაშვებასთან, უბრალოდ იმასთან, რომ ორგანიზაციას თავისი ავტორიტეტი აღედგინა. საერთოდ რამდენად არის საერთაშორისო გამჭვირვალობის კომპეტენციაში მსგავსი წერილების გამოქვეყნება? Ჩვენ ეს ინფორმაცია ჩემ დროს უკვე არსებობდა ორგანიზაციაში, უბრალოდ ჩემ მე ვერ ვიტყურო ეს მაინდამაინც ჩემ წამოსვლას უკავშირდება. იმიტომ რომ მანამდე თუ გვქონდა შეხვედრა, ეს იყო გადამოწმების პროცესი, ეს იყო შიდა ვთქვათ რაღაც არაფორმალური შეხვედრიდან მიღებული ინფორმაცია და ჩვენ ველოდებოდით ამ ინფორმაციის გადამოწმებას. სავარაუდოდ ალბათ პასუხი ამ ინფორმაციაზე მოვიდა იმის შემდგომ, რაც მე წამოვიდა. აქ აუცილებლად ხაზგასმით უნდა ვთქვა, რომ ორგანიზაციაში დარჩა ის ადამიანები, ვინც არჩევნებზე მუშაობენ, საკმაოდ კომპეტენტური, პროფესიონალი და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი პოზიციას, ორგანიზაციის პოზიციას და იმ პრინციპებს, რომელსაც ჩვენ ვემსახურებოდით, აუცილებლად დაიცავენ. წერილები რამდენად, ეს წერილები რამდენად კანონიერი გზით არის ეს სკრინშოტები მოპოვებული ორგანიზაციის მიერ? ეს არის მართლა ჩიდა მიმოწერა. როგორც დიახ, როგორც მე ვიცი, ეს არის იმ ადამიანების, ვინც იღებდნენ ამ წერილებს, კეთილინება მათ, ასე ვთქვათ, გადმოაგზავნეს იმის დასადოს დასტურებლად, რომ ისინი იღებდნენ ამ წერილებს საელჩოდან, გადმოაგზავნეს ეს იმეილები ორგანიზაციასთან. ამით მათ იმის თქმა უნდათ, რომ ისინი ეთანხმებიან, რომ ეს არის ერთგვარად ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. ეს პირად საუბარშიც, როდესაც დასახელდა ეს ფაქტი, დასახელდა სწორედ იმგვარად, რომ ისინი ოფიციალური უწყებისგან იღებდნენ იმგვარ ინფორმაციას, რომელსაც ოფიციალური უწყება არ უნდა აგზავნიოთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს არჩევნების დღეს, არჩევნების პერიოდში იმას, თუ რა პოზიციაზე იქნებიან არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ შორის ისეთი ავტორიტეტული ორგანიზაცია, როგორიც არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო. დღეს გაჩნდა ეს კითხვები ჟურნალისტებში და საზოგადოებაშიც. როგორ ფიქრობთ, არსებობს იმის საშიშროება, რომ თქვენმა ყოფილმა ორგანიზაციამ, თუნდაც სუბიექტური, ვთქვათ, ხელმძღვანელობის გადაწყვეტილების საფუძველზე, ლეგალიზება მისცეს არაობიექტურად ჩატარებული არჩევნების რეზულტატს? პირველ რიგში ჩვენი ორგანიზაციისთვის ყველაზე დიდ საშიშროებას ახლა ვხედავ მე კადრებში, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თუ არ განახლდება კადრები, დღეს არსებული კადრი არ იქნება საკმარისი იმისათვის, რომ ორგანიზაციამ განახორციელოს. ვის გულისხმობთ? გამგეობის თავმჯდომარის დირექტორს? ამ შემთხვევაში მე გულისხმობ უბრალოდ რესურს, რომელმაც უნდა უხელმძღვანელოს საკმაოდ მნიშვნელოვან სადამკვირვებლო მისიას. ჩვენ ორგანიზაცია გეგმავს, ჩემი ყოფილი ორგანიზაცია გეგმავს 200 კაციანი სადამკვირვებლო მისიის განხორციელებას. ამის გამოცდილებას თამამად ვიტყვი, ახლა დღევანდელ ორგანიზაციაში თითქმის არავის არ გააჩნია. აქედან გამომდინარე, ვთქვათ, იმ ნაწილში, რომელიც წინას არჩევნო მონიტორინგს ეხება, შესაძლოა მეტნაკლებად უკვე თანამშრომლები არიან, პროფესიონალები და მიმართულებით იმუშავებენ, თუმცა საარჩევნო დღეს, გარდა იმისა, რომ თვითონ შედეგები რამდენად ზუსტი იქნება, ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება, როგორ განახორციელებენ ამას და ექნება თუ არა ორგანიზაციას ეს რესურსი. მე იმედი მაქვს, რომ ეს რესურსი განახლდება და ახალი, ვთქვათ, ძალა შეემატება ორგანიზაციას, რომელიც ამ მიმართულებით იფიქრებს. თუმცა რაც შეეხება, ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღებას, ჩვენ სადამკვირვებლო, რადგან საუბარია იმაზე, დადასტურებულია ეს ინფორმაცია, რომ ორგანიზაციის დღევანდელი გამგეობის თავმჯდომარე ჩართულია გარკვეულ ბიზნესებში, მაგალითად საქართველოში. რამდენად აისახება ეს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე კრიტიკულ მომენტში? გამგეობის თავმჯდომარე უშუალოდ საქმიანობაში აქამდე არ ერეოდა და მე იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ის მომავალშიც არ შეეჩაერება ამგვარ, თქვა, ცენზურის კუთხით საქმიანობაში, თუმცა აუცილებლად უნდა აღნიშნო ერთი რამ, რომელიც ჩემი წუხილი იყო და სწორედ ამიტომ მინდა და გამგეობასთან შეხვედრა, რომ მე ერთ-ერთი პრობლემა მიმაჩნი, სწორედ ის არის, რომ აღმასრულებელი დირექტორი ერთი სხვევი იგივე ჩემს განთავისუფლებაზე თავად უნდა იყოს პასუხისგებელი, რეალურად მან გადაწყვეტილება მარტო არ მიიღო და სწორედ ამას ხედავდი მთავარ პრობლემად, რომ გამგეობის თავმჯდომარე უხეშად ერეოდა ორგანიზაციის საქმიანობაში, არა ცენზურის კუთხით, არამედ საორგანიზაციო კუთხით, რეალურად ის მართავდა ორგანიზაციას. მე მიმაჩნია, რომ აღმასრულებელი დირექტორი გარკვეულწილად უფრო მეტად დამოუკიდებელი უნდა იყოს და თუ ეს დამოუკიდებლობა უზრუნველყოფილი იქნება, რა თქმა უნდა, ნაკლები პრობლემა იქნება შიდა ორგანიზაციულიც. რაც შეეხება არჩევნების შედეგების გამოცხადებას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ნაწილში, რომელსაც ის განახორციელებს,
აქამდე ჩვენ ორგანიზაციას ამ კუთხით ცენზურა არ ქონია. ჩვენ განვახორციელეთ ბევრი არჩევნები და ის შედეგები თქვით რა შედეგებიც რეალურად ჩვენ მივიჩნიეთ სამართლიანად და მე იმედი მაქვს რომ ორგანიზაცია ამ პოზიციას შეინარჩუნებს, თუმცა ამის დადგენა არც ის რთული იქნება არჩევნები წინ არის. დიდი მადლობა. მადლობა. ნინა ხატისკაცი პასუხობდა მთავარ კითხვას, მე ხვალამდე გემშვიდობებით გმადლობ რომ გიყურებთ.